კონკურენტ მე 9900-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. კაცედაცის კომისია ერწმუნება რომ 3 მილიონ ნახევარი ამომრჩეველი შეამოწმა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიამ დღეს კარდაკარი შედეგები გამოაქვეყნა. კომისიის ინფორმაციით საზღვარგარეთ მხოლოდ 291000 ქართველი იმყოფება, ხოლო სიაში 26000 მკვდარი სულია. საარჩევნო სია სრული სახით 15 სექტემბერს იქნება წარმოდგენილი. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ კი უკვე გააკეთა განცხადება რომ არჩევნებზე კაცედაცის კომისიის სიებს გამოიყენებს. სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიამ კარდაკარის მონაცემები უკვე წარადგინა. მიუხედავად ამისა, კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაცედაძის განცხადებით სიების დაზუსტება კიდევ ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. 1 სექტემბრამდე კომისია სიების დაზუსტების მიზნით მოსახლეობის მიმართვებს შეისწავლის. სიახლეს და განსაკუთრებულ ნოვაციას წარმოადგენდა პროექტი კარდაკარ, საყოველთაო პროექტი და სწორედ დღეს ჩვენი კომისია ახდენს პროექტ კარდაკარის შედეგების პრეზენტაციას. ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ზურაბ ხარატიშვილის განცხადებით არჩევნების დღეს საარჩევნო მაგიდებზე მხოლოდ სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის მიერ ცესკოსთვის გადაცემული ამომრჩეველთა სია იქნება. ეს სამუშაოები აისახება იმ სიაში, რომელსაც კომისია ყოველგვარად და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯია საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების და ამორჩეველთა მხრიდან საარჩევნო პროცესისადმი ნდობის მიხედვით. უაღრესად მნიშვნელოვანია ის სამუშაო, რომელიც ამ კომისიამ ჩაატარა ერთი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად. კომისიის მუშაობის შედეგები წინ გადადგმულ ნაბიჯად შეაფასეს პრეზენტაციაზე მისულმა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმაც. სამართლიანი არჩევნების ამომრჩეველთა სიის აუდიტის შემდგომ წარმოდგენილი შედეგები, ასევე ჩვენი კვლევის შედეგები და კომისიის საქმიანობა. სამივე ორგანიზაციის მიერ დაფიქსირებული შედეგები ერთმანეთს ამყარებს. ამიტომ ამ შემთხვევაში გავიზიარებდი მოსახლეობის აზრს და ვიტყოდი, რომ კომისიამ დადებითი შედეგი გამოიღო და გააუმჯობესა ამომრჩეველთა სია. მინდა მიმართო ყველას და ვუთხრა, რომ ისეთი განწყობის ქონა, როგორიცაა არაფერი გამოდის, კარგს არაფერს მოუტანს ქვეყანას. ასეთი განწყობით საარჩევნო ყუთანაც კი არავინ მივა. ხელისუფლების მორიგი ფარსი ასე უწოდებს ამომრჩეველთა ლიგის დამფუძნებელი კოკა გუნცაძე ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიის მიერ წარმოდგენილ შედეგებს. გუნცაძე მართველი გუნდისგან ამომრჩეველთა ერთიანი სიის გამოქვეყნებას მოითხოვს. ხელისუფლება ემზადება მორიგი ფართო მასშტაბიანი ფასიფიკაციისთვის და ამაში მონაწილეობის მიღებას არ ურჩევდით არავის. ამომრჩეველთა დაზუსტების კომისიაში აცხადებენ, რომ დღემდე მუშაობდნენ პრინციპით სიიდან ამომრჩევლამდე. ხვალიდან კი იმუშავებენ პრინციპით ამომრჩევლიდან სიამდე, რაც იმას ნიშნავს, რომ თითოეულ ამომრჩეველს სიაში თავის გადამოწმება SMS-ის, ცხელი ხაზისა და ინტერნეტის საშუალებით შეიძლება.